ისევ ქუთაისიდან, ისევ კონფერენციიდან წარმოგიდგენთ ბავშვთა და ოჯახის ფსიქოლოგს ლიკა ბებურიძეს. ერთი ორი სიტყვით თქვენ შესახებ რომ გვითხრათ. სხვათა შორის ეს ძალიან აქტუალური პრობლემა არის, ეხლა ოჯახის ფსიქოლოგია ხომ ვიცი და ვიცი და ბავშვთა ფსიქოლოგიაში მე რამდენადაც ვიცი, რაღაცა სერიოზული პრობლემები უფრო წინა პლანზე წამოიწია, ხო ლიკა? აქტიურია პრობლემები, უფრო სწორედ აქტუალურია ეს მძიმე თემები გახშირებული. მოგესალმებით ქუთაისიდან, მადლობა აი ამ შესაძლებლობისთვის მივესალმოთ ქუთაისს, ჩვენი ორგანიზაციის, ანუ ხო, საოცარი ორგანიზაციის თავისუფალი საზოგადოების სახელით და მივმართავ ყველა მშობელს. მეტი ყურადღებით მოექეცით თქვენ შვილებს, იმეგობრეთ, ითანამშრომლეთ. მე გახლავართ ოჯახის ფსიქოლოგი ლიკა ბებურიძე. ვმუშაობ დავით აღმაშენებლის აკადემიაში, ვკითხულობ სოციალურ ფსიქოლოგიას და პედაგოგიურ ფსიქოლოგიას. მაქვს ორგანიზაცია კავკასიონის სინერგია 14 წელია და აქტიურად ვმუშაობ სხვადასხვა პროექტებში სასაჩუქრედ ბავშვებთან და გახლავართ კერძო ფსიქოლოგი, როგორც საქართველოში ესე საზღვარგარეთ. თუ შეიძლება ტელეფონსაც ვიტყვი. რა თქმა უნდა, უნდა თქვათ, აბა რა. მშობლებისთვის და ბავშვებისთვის, განსაკუთრებით იმ მოზარდებისთვის, ვინც გარდამტეხ ასაკშია და ძალიან ჭირდება კონსულტაცია საჩუქრად 10 წუთი ყველასთვის, ვისაც გადაუდებელი მდგომარეობა აქვს, მოზარდებს, რომლებიც არიან დამოკიდებული ან არიან ძალადობის მსხვერპლი, შეგიძლიათ დამიკავშირდეთ 5 5 5 727 767-ზე და ასევე მომძებნოთ ლათინური ასოებით ლიკა ბებურიძე. მაქვს ჩემი საავტორო გადაცემები, სიყვარულის მატარებლები. მე ყოველთვის გადევნებ თვალყურს, ძალიან მომწონს სხვათა შორის. ქალბატონო თამარ და ძალიან მიხარია რომ ბევრ კარგ საქმეს ვაკეთებთ და გავაკეთებთ. აბა დროებით გემშვიდობებით. დროებით გემშვიდობებით.